ერთადერთი პოლიტიკური პარტია ვართ, რომელიც არაფერულად ბლოკში და ალიანსში არავისთან. მოვდივართ როგორც პარტია და მოვარღვევთ აი ამ გასარღვებს, ამ კაშხალს, ამ სიბინძურის და ოლიგარქიის, ხო? ეს ხომ სოფლიო მიცის, რომ ლეიბორისტული პარტია არავისთან შესულა ბლოკში და ალიანსში. არ უღალატია პრინციპისთვის, არ გამოკიდებია მანდატებს თანამდებობებს. არ შემზრალა შევარდნაძესთან, იმასთან მხედრიონთან, გვარდიასთან, იმასთან რა ქვია, სააკაშვილთან, აბაშიძესთან, პატარკაცაშვილთან, ივანიშვილთან, არავისთან ვიყავით დამოუკიდებელი, ვიყავით თქვენი და თქვენთან და იფიქრეს, იფიქრეს რა დაებრალებინა და ცნობილი ის საკრებულოს თავმჯდომარეობა რომ დაუთმე თურმე სააკაშვილს იმ საკრებულოს თავმჯდომარეობა რომელთან თანამდებობაზეც არასოდეს არ მიყრია კენჭი, ხო? და იცით ვინ მაყვედრეს ამას ყველაზე მეტად? აი ეს ხალხი ვინ სააკაშვილი მოიყვანა ვარდების რევოლუციაზე და იქ იდგა ხმოსახტინებით პარლამენტთან და როუბნებოდ რომ გამოეთრიათ არ მოიყვანოთ ეგ თორ დაიქცევა ქვეყანა დაიშლება სამნაწილად საქართველო ერთი ის ვიდეო ამოიღე და დაუდეთ ეგება ესეთ ყურპანტურებს მოასმენოთ კითხულობთ აი ისინი გვაყვედრიან ჩვენ რომ საკრებულო რომ დაუთმე აი ეს საკრებულო და ამ დროს იმან პრეზიდენტად მიიყვანა იქ და მე საკრებულოს მომძახიან რომ ციყოს სწორი რა მე რა ვინიც ეხლა საკრებულოს თავმჯდომარე ვინ არის გოგლი მოგლავი მის ბავშვი არ არის ტრემალაძე უსაქმო.